Ზორია უკრაინას მარტის ბოლოს ეწევა. ამის შესახებ საქართველოს თავდაცვის მინისტრმა საქართველოში უკრაინის ელჩთან იგორ დოლგოვთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე მხარებმა საქართველოსა და უკრაინას შორის თავდაცვის სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში არსებული საკითხები განიხილეს და მჭიდრო თანამშრომლობის გაძლიერების სურვილი გამოთქვეს. თავდაცვის მინისტრმა უკრაინასთან თანამშრომლობის გეგმებსა და მარტის ბოლოს დაგეგმილ ვიზიტზე ისაუბრა. საქართველოს უკრაინას შორის არსებული ტრადიციული მეგობრული და მჭიდრო ურთიერთობები უნდა გაღრმავდეს მომავალში. ამ მიზნით უკვე თვის ბოლოს იგეგმება ჩემი ვიზიტი უკრაინაში, სადაც შესაძლებლობა მოგვეცემა ბუნებრივია ჩვენი ორმხრივი ურთიერთობის გაღრმავებისა სამხედრო სფეროში. Я очень рад, что сегодня у меня была возможность. მოხარული ვარ, რომ ეს შეხვედრა შედგა. ის საქართველოსა და უკრაინას შორის სამხედრო სტრატეგიულ თემას ეძღვნებოდა. ჩვენთვის ეს პრიორიტეტია და საქართველო ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია. მოხარული ვარ, რომ შეხვედრის დროს შედგა არა მხოლოდ გაცნობა თავდაცვის მინისტრთან, არამედ საუბარი ჩვენ სამომავლო გეგმებზე.